Justiția s-a axat și a xalit tipul spiradobis mutzmobis supasod gatema grzeldeba. Nebismir mokala kesromelsats ukashe usrulda 16 tseli da ar aqs elektronuli spiradobis mutzmoba misi migheba justiția s-a axlis nebismir filiaši sheuzlia. Inițiativa romelits justiției ministr Tiatsumukian sekutnis 20 aprildan mimdinareobs da am droistvis 12000-de adamianma isargebla. Axali spiradobis mutzmobis sageba 20 ivnisamde ikneba shesadzlebeli. Acția საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს, საკმაოდ ბევრი მოქალაქე ამ სურველი, ვისაც სურს უფასოდ აიღოს ელექტრონული პირადობის მოწმობა და ყველა მოქალაქეს, ვინც ჯერ კიდევ დარჩა და სურს ამ აქციის ფარგლებში მიიღოს დოკუმენტი, შეუძლიათ 20 ივნისის ჩათვლით ყოველ სამუშაო დღეს 9-დან 6 საათამდე მოგმართონ. Am დროისათვის სტატისტიკით თუ ვიმსჯელებ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეკორდული ციფრია. Ყველა აქციისგან განსხვავებით, დაახლოებით 12000 მოქალაქე გახლავთ, რომელმაც უკვე ისარგებლა რუსთავის იუსტიციის სახლის ფარგლებში აქციით.